Над ахтаршим страпшем сменели олад миндахтуис пшобли сахалобист адзари гаихсна. Эклесия гардабниса да мартқопис епископосма Якобма агуртха. Ахла дагебули адзари срулиет сакартвелос католикос патриархма. Цхета Тбилисис мтавар епископосма да бичуинтиса да цхумабхазетис митрополитма. Уцминдесма да унетаресма Илия Меорем цминда синодис цевребтан эртад моилоца. Вела сгинулся там бедный пресс, пресс, сахарствовался Экклесиас, где вертит Азари Шеймато, Ромолисари Сашеневули, Цвелнат Азралзе, эс, да, Ремидов Туаром, Ничего Ланьео, Тазари, я еще не был, я с рабшем сменили Павла Цмидов, еще были сахнулся. Да, Шевтхолд упал с Ром, упал мастера под Измину, с Чейдуба Цвеби, да дало Цвели, по Сахарцеву, да там Триан, да с Чейми Пехона, Амин. Страпшем сменели олац миндахтуис пшобли сахелобис тазари удзвелес нангревепсе аагебули. Рогорц амбобен, сул рагац рамдениме твис цин ам адгилас холод сами хеидга. Католикос патриархис лоцва куртхевита да самебис сапатриархо тазрис. Цинямцхурис муадгилис архимандрит Илия Насидзис залисхмевит территория дасубтавда. Кацмендити самушауэбис дасрулебис шемдег адре кристианули ханис эртнавиани базиликури типит нагеби эклесиис нангревеби და ამავე პერიოდის სამარხები აღმოაჩინეს. Სპეციალისტების განცხადებით, ეს ისტორიული ადგილი საფუძვლიან შესწავლას საჭიროებს. Როდესაც გადაწყვეტეს ეკლესიის აგება აქ, აშენება, მისმა უწმიდესობამ ბრძანა, რომ სადაც ვერ მოიხნაო მიწაო, იქ ააშენეთო. Და ეგეთი ადგილი იყო სწორედ აი ამ ადგილას, რომ დაიწყეს მუშაობა, აღმოჩნდა, რომ ნაეკლესიარი ყოფილა. Შემდეგ археологებმა გავთხარეთ ის ადგილი, გაითხარა და გამოდგა ძველი ეკლესიის ნაშთები. Აი ამ პატარ-პატარა ის მაგარი ადგილი იყო, ტრაქტორმა ვერ მოხვდა, იმიტომ რომ ქვები იყო ცხადია. Და იმ ეკლესიაზე იმავე გეგმით აშენდა აი ეს ეკლესია, რომელიც დღეს აქა დგას. ეს ტაძარი. Აი ეს არის ძალიან სწორი გადაწყვეტილება, მე ვფიქრობ, იმიტომ რომ მეთოდურათაც გაცილებით ძნელი და ასე ვთქვათ არახილული იქნებოდა ამ ნანგრევის კონსერვაციაზე ფიქრი, მისი რაღაცნაირ დაცვაზე ფიქრი და დღეს ის არის მთლიანად თელავის მშვენიერებით სიძველე ნაჩვენები უკვე ახალ ნაგებობაში, რომელიც აწყობილია და აქაური მრევლისთვის ფიქრობ ეს და არა მხოლოდ აქაური მრევლისთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი რამ. ასეთი სიძველების განახლება არის ძალიან მისასალმებელი. ტაძრის სამშენებლო სამუშაოებში ადგილობრივებიც აქტიურად მონაწილეობდნენ. დიდი მადლის არის, რომ ეს ტაძარი, რომელიც დამარხული იყო მიწაში, არაფერი არ ჩანდა აქ იყო, მარტო სამი ხე. იმ სამი ხის ადგილას, როცა გაითხარა და დამარხი აღმოჩნდა, და აღმოჩნდა, რომ აქ იყო ტაძრის ფუძე. და იმ ფუძეზე კვლავ აღმოჩნდა ეს ტაძარი და აიგო ძალიან მოკლე ხანში. Ძალიან უძირფასესია ჩვენთვის ეს ტაძარი, ძალიან. მეორე ტაძარი შეემატა ჩვენ სოფელს და ძალიან კმაყოფილები და ძალიან უბედნიერესები ვართ ამით. Деда ღვთისმშობელი დაგვიცავს, დაგვიფარავს ჩვენ სოფელს და სრულიად საქართველოს. Сахто литургиис дасрулебис шемдег католикос патриархма ეკლესიის ეზოში გაშენებული მეურნეობა დაათვალიერა. Ახლა დაგებული ტაძრის მიმდებარე ტერიტორიაზე სამონასტრო კომპლექსის მშენებლობა მიმდინარეობს. Სასულიერო პირებისთვის სენაკები და სატრაპეზო აიგება. Მადლობა უფალს ყოველი საქმისთვის. ყოველი გათენებული დღისთვის. Да, мне мида вахаро сулият საქართველოს და მიულოცო კიდე ერთი ტაძრის შემომატება მართლმადიდებელი ტაძრისა, რომელიც გახდათ უძველესი და უძველესია. Სწრაფშემსმენელი ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის სახელობის ეკლესია სამების საპატრიარქო ტაძრის მეტოქიონი იქნება. სასულიერო სემინარია აკადემიის
წმინდა ანდრია პირველწოდებული სახელობის ქართული უნივერსიტეტის, სხვადასხვა რელიგიური გიმნაზიების, სკოლებისა და სასწავლებლების დაფუძნების შემდეგ საქართველოს საპატრიარქოს ძალისხმევით რამდენიმე თვის წინ სოფელ დიღომში პროფესიული საგანმანათლებლო კოლეჯიც გაიხსნა. ახალი სასწავლო წელი წმინდა ექვთიმე ღვთისკაცის სახელობის სასწავლებლის სტუდენტებს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსმა და ბიჭვინთისა და ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ მიულოცა. კათოლიკოს პატრიარქმა კოლეჯის შენობა დაათვალიერა და სწავლების სტრუქტურას გაეცნო. საქართველოს ეკლესიის მეთაურმა სტუდენტებს შესთავაზა ეფიქრათ 21 საუკუნის სოფელზე, რომელიც საქართველოს სტრატეგიულ ადგილებში, სასაზღვრო ზონაში განთავსდება. კათოლიკოს პატრიარქმა დღეს თანამედროვე სოფლის პრობლემებზეც ისაუბრა. ჩვენ მოიხსენებათ, რომ ჩვენი სოფლები დაცარიელდა. სოფელი სოფლიდან მიდის, ჩამოდის ხალხი თბილისში, მიდის უცხოეთში. ყველა შემთხვევაში ქალაქებში ჩამოდის. Да ту чен армир хедет, чен соплепс, чен там каргар там нас, нам тези тоже лепс. Эхала, сети сайста шовисо, азрия, дамот хмуди, рам, миц цхомлопс, им, миц ашу, и миссия эсмица. Затхмам бы эс чел такавую гуэра рисмадре, а и тавратани энергия бы эс халкши. Ода. Мя махсэм деба, а и рогор шейкна Исраэль. Исраэль дресас на фантурия, там сухи. Ебраилеби да, ебрако ше икна сахалцепа. Ше икна чамо хадибда асати соплеби сасас бро золши, рано сасе цодеба кибуцеби, эхла цари се соплеби. Да, их акт, вот, рамбенве, асеуни, ту, атеуни, бехтари, мица, икарис сахлеби, икарис царьмоебеби, балапелия, их, да, вот, саунцами, адгилеби, тазреби, да, магазины, да, санэмедицину, мамсахуры, да, сашиды. Да. Эсеру нас купили, по Израиле с Сахалцы, по Верше их не было. Ахтимура, ам соплет ма шетхмес, вал шетхаши, эс дайхмара, Израиль с Ахамцы Божьим уходили нас. Да мы пикру, брам, ахват, и мы цели, а рунда давар ход, да, зустрадис, а рунда гадлой вот, что из модели, а грам, че он да ми пикрот, вот сами эртес, а укунис, сопелся. Вот там ярты салфуны сопелся. Садац хвала перейтмеба. Садац адамия не ему шалепс. Дверти ему дашен без сопели, да? Она притузрудил по перейтмеба адамия. Ай, мы минда твои уровни бама с милокцию. Ах, дамы бада, я сазри, и ты, твои колледжи, шеца госима с ром, твои шевцелот,
თავიდან მომდე ამაშენოთ სახლი თავისი ეზოთი თავისი გამწვავები თავისი ზები და ისე ვიფიქროთ აი პროფესორებმა მოსწავლებებმა დირექტორმა თვითონ სტუდენტებმა იქნება ვიფიქროთ ჩვენ საპატრიოტო ვიფიქროთ ჟოლარ А ваши тут сахли, через эти сахли. А там доне, он да и после сети, ром, а руда чамус чебудес, а руда и после нагреби, халакис, доме, цалиян, багали, доне, он да и после ром, халки и дачеркес. Их умушевали, а рами на их не попала, гагетепс, и мост, წმინდა ექვთიმე ღვთისკაცის სახელობის საგანმანათლებლო კოლეჯის დაარსების იდეა საქველმოქმედო ფონდ ლაზარეს საქმიანობის შედეგად გაჩნდა, სადაც სოციალურად დაუცველი ოჯახის შვილები სხვადასხვა ხელობას ეუფლებოდნენ. 2010 წელს სოფელ დიღომში არსებული ყოფილი მექანიზაციის ინსტიტუტი საპატრიარქოს გადაეცა და სასწავლებლის გასახსნად მოსამზადებელი სამუშაოებიც დაიწყო. ერთი წლის წინ კოლეჯმა ავტორიზაცია გაიარა. შენობა გარდაბნისა და მარტყოფის ეპისკოპოსმა იაკობმა აკურთხა. სწორედ ეპისკოპოს იაკობის უშუალო მეთვალყურეობის ქვეშ ფუნქციონირებს სასწავლებელი. ახალგაზრდობა ეუფლება ამა თუ იმ კონკრეტულ პროფესიას. ასე რომ მათ შეუძლიათ მიიღონ უმაღლესი განათლება, მაგრამ ყველა შეიძლება არ ქონდეს სურვილი უმაღლესი განათლების და ბედნიერი იყოს იმით, რომ მან იპოვა თავისი ნიჭი და აქვს შესაძლებლობა, რომ ეს ნიჭი გამოავლინოს და გამოხატოს კონკრეტულ საქმეში. ეკლესია საპატრიარქოს კურთხევის არის მოწინავე რიგებშია ერის განათლების და ის აღორძინების და ჩამოყალიბების საქმეში და აქაც ეს სასწავლებელი ერთ-ერთი ამის ნიშანი არის. ჩვენ სპეციალური პროგრამა გვაქვს პროფესიული სასწავლებლების განვითარების, მათი მთლიანად ინფრასტრუქტურული სახეცვლილების და გაუმჯობესების, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ აი ესეთ საგანმანათლებლო პროცესში ერთვება საქართველოს საპატრიარქო. ჩვენ საპატრიარქოსთან არაერთი აქტივობა გვაქვს დაგეგმილი და განხორციელებული უკვე, და ვფიქრობ, რომ მათი აი საგანმანათლებლო პროცესში მონაწილეობა არის მომავალი განათლების საკითხებად ძალიან მნიშვნელოვანი. სასწავლებელში სწავლა როგორც 11 კლასი, ისე 9 კლასს დამთავრებულებს შეუძლიათ. წელს კოლეჯში სწავლის სურვილი პირველი წელია სასწავლო წლის და გამოთქვა 100 მეტმა სტუდენტმა, მათ შესაძლებლობა ექნებათ დაეუფლონ შემდეგ სპეციალობებს: გიდი, კორესპონდენტი, ექთნის თანაშემწე მომვლელი ძიძა, მასაჟისტი, ბუღალტერი, მემინანქრე და ოფისის მენეჯერი. სწავლის ხანგრძლივობა ჩვენს კოლეჯში არის ერთწლიანი, სწავლის დასრულების შემდეგ გაიცემა სახელმწიფო პროფესიული დიპლომი. სწავლა გადაწყვეტი აქვს პირველ რიგში, იმიტომ რომ არის საპატრიარქო სასწავლებელი, ტარდება რეგულარულად რელიგიის ლექციები და არის ძალიან საინტერესო. რაც შეეხება ჩვენ ფაკულტეტს, ოფისის მენეჯერის ფაკულტეტზე ვსწავლობ. სწავლება მიმდინარეობს ძალიან ცუდ რეჟიმში, ძალიან დატვირთული, მაგრამ სამაგეროდ შედეგი არის ძალიან კარგი. სიტუაცია არის ძალიან დადებითი და სასიამოვნო სიტუაცია ძალიან. საჭიროა საქმე და საჭიროა ცოდნა და ეს სასწავლებელი სწორედ ამას ემსახურება. ასეთი შეფასება მისცა დღესრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ წმინდა ექვთიმე ღვთისკაცის სახელობის კოლეჯს. საქართველოს ისტორიაში, რომელიც წმინდანებისა და გმირების ისტორიაა, წმინდა ამბროსი ხელაიას ღვაწლი გამორჩეული და ძალიან დიდია. ამბობდნენ დღეს საპატრიარქოსთან არსებულ ახალგაზრდობის სულიერი და ინტელექტუალური განვითარების ცენტრში გამართულ კონფერენციაზე. ღონისძიება საქართველოს საპატრიარქოსა და აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის ინიციატივით გაიმართა და წმინდა ამბროსი აღმსარებლის 150-ე წლისთავს მიეცხდა. წმინდანი მარტვილის რაიონის სოფელ ინჩხურში დაიბადა. იგი დაუღალავად იბრძოდა საქართველოს ავტოკეფალიის აღდგენის ის გამოც რუსეთშიც იქნა გადასახლებული. 1921 წელს წმინდა ამბროსი ხელაია საქართველოს კათოლიკოს პატრიარქად იქნა არჩეული. ერთს უგმობენ და ართმევენ მშობლიურ ენას, უბლწავენ ეროვნულ კულტურას, უბღალავენ წმინდათა წმინდა სარწმუნოებრივ გრძნობებს, წერდა წმინდა ამბროსი ხელაია კათოლიკოს პატრიარქად არჩევიდან ერთი წლის და საქართველოს განსაბჭოებიდან რამდენიმე თვეში გენუის საერთაშორისო კონფერენციაზე გაგზავნილ მემორანდუმში. ქართველი ხალხის ჭეშმარიტმა სულიერმა მწყემს მთავარმა საკუთარ თავზე მიიღო ეს დარტყმა. მან აღიმაღლა ხმარა აი ამ საშინელი ოკუპაციის პოლიტიკის წინააღმდეგ. 1922 წლის აპრილში
გენუის საერთაშორისო კონფერენციას მიმართა საგანგებო მემორანდუმით და მოითხოვა დასავლეთის სახელმწიფოებისაგან, რომ დახმარებოდნენ საქართველოს ის მარტო არ დაეტოვებინათ აი ამ რუსეთის აგრესიული პოლიტიკის წინააღმდეგ. კათოლიკოს პატრიარქს ამბროსი ხელეესათვის გოლგოთა იყო 1921-27 წელი, ანუ მისი პატრიარქობის ხანა. კონფერენციაზე წარმოდგენილი თემები წმინდანის ცხოვრებასა და მოღვაწეობას ეხებოდა. წმინდა ამბროსი ხელაია საქართველოს მართლმადიდებელმა ეკლესიამ წმინდანად შერაცხა. მის მშობლიურ სოფელ ლინჩხურში კი ცოტა ხნის წინ წმინდანის სახელობის ტაძარი ეკურთხა. ჩვენ გვინდა, რომ კიდევ ერთხელ საქართველოს მისი ულამაზესი შვილები წარუდგინოთ. ადამიანები, რომლებმაც პრაქტიკულად თავი გაწერეს ერის დარწმუნოების გადარჩენისათვის. გვინდა უფრო ღრმად შევისწავლოთ ამ ადამიანების ყოფა-ცხოვრება. ერთ-ერთი მათგანი არის წმინდა ამბროსი ხელაია, ადამიანმა, რომელმაც პრაქტიკულად მიმართა მთელ მსოფლიოს და უთხრა თუ რა მოხდა საქართველოში წინა საუკუნის 20-იან წლებში. ფიზიკის დარგში მეექვსე საერთაშორისო კონფერენცია ივანე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტში გაიხსნა. მოხსენებები, რომლებიც ცერნში მოღვაწე ქართველმა და უცხოელმა მეცნიერებმა წაიკითხეს, მაღალი ენერგიების ფიზიკის მომავალ პერსპექტივებს შეეხებოდა. კონფერენცია 4 დღეს გაგრძელდება და მისი დასკვნითი შემაჯამებელი შეხვედრა 21 ოქტომბერს გაიმართება. ამ მიმართულებით ქართველი ფიზიკოსების წარმატება საკმარისად დიდია. ისინი არიან მონაწილეები მსოფლიო მნიშვნელობის ექსპერიმენტებისა და ეს ხალხი იკრიბება დღეს, იქნება პატარა აღლუმი ქართული ფიზიკისა კავშირში საერთაშორისო ფიზიკის. მიმდინარეობს კონფერენცია ფიზიკა დიდი ადრონული კოლაიდერის ეპოქაში, რომელიც ეძღვება ძალიან მნიშვნელოვან პრობლემებს თანამედროვე ფიზიკისა. განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს სახელით მინდა მივესალმო კონფერენციებს და მინდა სიამაყით აღნიშნოს, რომ საქართველოს მთავრობის ერთ-ერთი პრიორიტეტის ზუსტი და სამინისტროს მეცნიერების ხელშეწყობის პარტნიორებში განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო აფინანსებს ძალიან ბევრ პროექტს, რომელიც თანამედროვე ფიზიკის შესწავლას ეძღვნება. სასრულებო სისტემის გაუმჯობესების მიზნით იუსტიციის სამინისტრომ და ევროკავშირმა ერთობლივი პროექტი დაიწყეს. ეგრეთ წოდებული დაწყვილების პროექტი სამუშაო შეხვედრებისა და სასწავლო მივლინებების გზით ქართველ აღმასრულებელთა პროფესიული ზრდის ხელშეწყობასა და მათი საქმიანობის ევროპულ სტანდარტებთან შესაბამისობაში მოყვანას ითვალისწინებს. პრეზენტაციას იუსტიციის სამინისტროსა და ევროკავშირის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. პროექტი ევროპის სამეზობლო პოლიტიკის ინსტრუმენტის მიერ არის დაფინანსებული და 18 თვეს გაგრძელდება. პროექტი ძალიან ასე ვთქვათ ფოკუსირებული არის გამოსილების გაზიარებაზე და იმ საუკეთესო ასე ვთქვათ ელემენტების იმპლემენტაციას საქართველოში, რაც ევროკავშირის ქვეყნებში არსებობს, აღსრულების სისტემებთან დაკავშირებით და საბოლოო ჯამში, რა თქმა უნდა, საბოლოო პროდუქტი იქნება თითოეული მოქალაქისთვის, ვისაც მსგავსი ტიპის ასე ვთქვათ მომსახურება ჭირდება საქართველოში. ჩვენ სპეციალურად შევარჩიეთ ეს ორი ქვეყანა, რომელთანაც ძალიან მჭიდრო ურთიერთობა გვექნება მომდინო 18 თვის განმავლობაში, ვინაიდან ეს ორი ამ ორი ქვეყნის აღსრულო სისტემა არის ევროპისთვის სამაგალითო და გვინდა რომ ბევრი რამ გადმოვიღოთ მათი სახელმწიფო სისტემიდან და უკვე რაც ჩვენ არაერთი რეფორმა გატარებული გვაქვს იმისი ასე ვთქვათ უფრო გამყარება მოხდეს ამ პროექტის ფარგლებში. კანონის უზენაესობა ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტია სახელმწიფო განვითარებისთვის. ეს პროექტი მიზნად ისახავს ევროკავშირის წევრი სახელმწიფოებისა და ქართველი კოლეგების მჭიდრო თანამშრომლობას საახსრულებლო სისტემის ფარგლებში. საერთაშორისო და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები იუსტიციის უმაღლეს საბჭოს ეწვივნენ. საბჭოს წევრებმა კახა კობერიძემ და ლაშა კალანდაძემ სტუმრებს მათი საქმიანობა, ფუნქციები და რეფორმები გააცნეს. მსგავსი სახის შეხვედრები იუსტიციის უმაღლეს საბჭოში ხშირად იმართება და მისი ძირითადი მიზანი უცხოელი სტუმრებისთვის საქართველოში მიმდინარე სასამართლო რეფორმის, სასამართლო დამოუკიდებლობისა და ბოლო პერიოდში ამ სფეროში მიმდინარე საკანონმდებლო ცვლილებების გაცნობა. დღეს უკვე გვექნება კონკრეტულად საუბარი ისეთ თემებზე, როგორიც არის მოსამართლეთა შერჩევის წესი, იუსტიციის უმაღლეს საბჭოს დაკომპლექტების წესი, გარდა ამისა დისციპლინური სამართალწარმოების კონფიდენციალურობასთან და საჯარო ინფორმაციის გაცემასთან დაკავშირებული და სხვა ეს საკითხები, რომლებიც აინტერესებს არა მარტო ჩვენს კოლეგებს და ამ სფეროში მომუშავე პირებს, არამედ ზოგადად საზოგადოებას. მე ნორვეგიელი მოსამართლე გახლავართ. ჩვენი ქვეყნის მთავარი პრინციპი კანონის უზენაესობა და
სამართლიანობა. Მე გავეცანი საქართველოში მიმდინარე რეფორმებს და მოხარული ვარ, რომ სახელზეა ის სასიკეთო ძვრები, რომლებიც თუნდაც სასამართლო პროცესებზე ვლინდება.